აი მე მოგესალმებით, მოკლედ მეგობრებო, ძვირფასებო, კარგებო. ვმშვიდდები, ვლაგდები. კაია ყავა, მე რომ მიყვარს ესეთი ყავა. აღარ შაქარი დამიკლია. მაგარია. სიზღაპრულე. გამიძვნა ხელში. გასაკეთებელი მაქვს ვიდეოები თქვენთვის. კომენტარებში TikTok-ზე მიწერთ მოგვენატრე, მოგვენატრეო და მეც ძალიან მომენატრეთ. უბრალოდ ისე ვიღლები ხოლმე, რომ ეს ჩემთვის ყოველთვის იყო შემოქმედებითი საქმე. ხო და შემოქმედებითისთვის აღარ მრჩება რესურსი. ანუ ეს არ არის, რომ დაჯდე და რაღაც ისე გააკეთო ავტომატზე, ხო? როგორც სხვა რაღაცა შეიძლება რომ გააკეთო და აქ ადამიანებთან კონტაქტობ და შენ სულ სდებ. და თუ ეს რესურსი არ მაქვს, ვერც ვაკეთებ, ხვდებით? ხო და სანამ რესურსი მაქვს დილაობით უამრავი სამუშაო მაქვს, რომელზეც პასუხისმგებელი ვარ სხვების წინაშე. და მერე უკვე საღამოს რესურსი აღარ მაქვს. აი ესე მეჩაგრებით და მეჩაგრება ისეც მიყვარს. მაგრამ სახლიდან უფრო შესაძლებელია კიდე, იმიტომ რომ იქ აი არ ვიცი, ძალიან ვიღლებოდი, აი ძალიან უზომოდ. უზომოდ ძალიან. ფიზიკურადაც, ემოციურადაც. და ამას ერთი პლუსი ის აქვს, რომ დავინახე, რომ სახლიდან უფრო შემიძლია და უფრო უნდა გადავიღო ხოლმე. თუნდაც ესეთი სასაუბრო ვიდეოები, როგორც შემიძლია მომენტში. კაცი წვიმს აქედან მოდიოდა ზემოდან და მე გამაჩერა და მალოდა რომ ვალოდებოდი რომ გაღვლა. ანუ თვითონ კი არ დამელოდა. ფეხით მოსიარულეს, მანქანით მოსიარულე წვიმაში კაცი იყო. ისე ფიქრობ. მაშინ ეგეთ შედგება, რომ სახლი არ გამომიღაც. სულ ფიქრობ ხოლმე, რომ ეგეთი კაცები არა კაცები არიან. არ არიან? რა ვიცი. მე დაუთმებდი მაგას, არა აქვს მნიშვნელობა კაცი ვარ თუ ქალი ვარ, ადამიანი ფეხით რომ მოდის, აუცილებლად დაუთმებდი. როცა მე მანქანით ვარ. არა კაცი კი არა, არა ადამიანი. ხო. კაცი ქალი რა შორისია. ეგეთი რაღაცები, ხარახურები. გემრიელი ხარახურები. ვაშლი, მე რომ მიყვარს ეს ვაშლი. აი ეს ვაშლი. იჯდები ამ ვაშლზე, მოტო რამდენი აზანია. აი. მაგრამ ამ სიმაღლეზე ვერ მოიპარავს კაცი. ხო, აბა აქ შხაპი მივიღოთ შეგვიძლია. დავივები, ვივები. აი მე თვალში ჩამივარდა წამწამი. და ჩემი სიყვარული შვიდი მგონი ყავს, მოვიპაროთ მოდი. მიწვდები შეხტომით, რა სისხვა შვინდებია? ნახეთ რამ სისხვა შვინდებია. ჩემი ხელი აავსო. სამმა. როგორ მიყვარს?. კვახა მიყვარს, წიფი აღარ. აი. გაჩვენებ. კი. მოპარული შვილდები. ეს ძალიან მაინტერესებს და დიდი ხანია. ეს არის ბულგურის, ისა რა ქვია, ხლებცი. ესე? ეს აი ამით წავედი. ესეც ხლებცია ბოროდინული. ესეც კაია სულმარცვლოვანი. აი ეს არ ვიცი, ცილოვანია თუ არა. არა, მე მგონი არა. დიეტული ბოჭკოვანი აქვს. ნახე, იმიტომ რომ რა შეიძლება. ხო, აი იმიტომ ეს სამი და რაღაც არის. ია გაიგება. ბათუმში 5.95 ხო ღირდა? აქ 7.95 ღირს. იგივე მაღაზიათაც სელხი, მაგრამ ისე მომწონს, რომ ვიყიდე. და ეს კიდე გასასინჯად. მარწყვით. ჩემია? არა, ჩემია, მაგრამ გაჭმევ. აა. ო, კიდე იგივე. არა, ხარახურა არ არის, თავისი არსით, მაგრამ ბიჟუტერია არის. არ არის ნინი? არა. აი ეს მაჩუქეს, ზღვაზე რო ვიყავით. არ გაზრდის ფერი წესით, მაგრამ ნახეთ, მაინც გაუვიდა უკვე ფერი. ვიბანავე რამდენჯერმე, თურმე ამითი არ უნდა იბანავე. მაჩვენე. მაჩვენე. მეც მიაჩვენე, ოკეი? და ლამაზია. ლამაზია? კი, მე მომწონს. ჩემია ნინი. კი. მე მგონი პრინცესასია ნინი. ნინი პრინცესაა? კი, ნეკლესა აჩუქა. აუ, რა წვიმს? შენი მაია? არა, არავინ მაჩუქა, მე ვაჩუქე ჩემ თავს. ჩემ თავს? შევიკრა. შევიკრა, აი. ჯვარი მინდოდა. ჩემი ოქროს ჯვარი ხო იცით რო ცეპი გაუწყდა რა. ეს. ტარარარამ. ნახეთ, აღმოვაჩინე ხლებცი, რომელსაც ვეძებდი. მე რომ მიყვარს ისეთი. გოგოებო, გავაკეთე ჩემი ნამცხვერის ხაპარი არაქისის კარაქით. 451 კალორია მთლიანი, აი ეს. ეხლა შევდებ მაცივარში, რომ გაცივდეს. აი. აბა როგორ ხართ ხალხებო? სიმინდი. პირველი სიმინდი წელს. წელს ჩვენ სიმინდი ჯერ არ გვიჭამია. ოხ, შენ თუ არ შეამოწმე, ისე არ შეიძლება. თქვენ ვერ ხედავთ. ვინ ამოწმებს? თქმა უნდა, ორივე. რაღა თქმა უნდა. რა ღირდა ერთი ტარო? ტაროების რა ის არის რა, რა ვიცი და ეხლა ეს. ეს ეტყობა რომ იაფიან. ეს სუსამლა რაც მომსა, მაგრამ ჰა მე მგონი არა კარგები. ხო, ისეთია. ნუ არაფერს ჯობია, მაგრამ სულ არაფერს ჯობია, მაგრამ ლარი რომ წყალში მიმეცა ხა უფრო მეტი ხო გაიხო არ იქნებოდა მეთქი, ეხლა თან ვჩქარობდი, ყველაფერი მქონდა ნახე. როგორ არ იქნებოდა? უკეთესი ხო? არ იქნებოდა ეს რამდენი იყო რა? ეს ესე ჯობდა არა სამ ტარო. ესე კი არა, ისე. სამი ტარო არა ლარიანი. არა, სამზე მეტი კი არის, მაგრამ იმასაც ხარისხსაც ხო აქვს თვითონ იმედი. დიდი გადასწარებებიც რაც ისინი არის ხო, მაშინ ხო, აი ეს კაია, აი ესეთები, აი. ხო, აი ესეთი სამი ჯობდა რა. ახე რა კაია, ეს არა, ერთი ხო გვაქვს ესეთი და. ერთი ესეთიც გვაქვს და აი იმას ორი და რო ჯობდა, მას ესეთი აი იქ რაც საწყვია. არა. ხო, ასე რომ არა, ანუ ეს რავი, სხვა ხარისხი. ზარალში არა ვართ მაინც. კიდე ხო არ არის. ესენი თვითონ არის ეს რაღაცნაირად. ხო, ეგ კიდე ჩანს, არა. რამდენი კი. ესეც ნურ. არა უშავს მაგასაც, ისე რომ ზარალში ყოველ შემთხვევაში არა ვარ. მართლაც წვრილია აქ. მე და კიდე ხო არა არის. ჩადი ნუ დაბორიალო. იყოს რა გინდა. შენ აინტერესებს რა. საჩემო ხო არაფერია. ისედაც უნდა შეამოწმოს. აჰა, ეს ლარიან სამთაროს ესე რაღაცა მაინც მეძვირა რა. ბლომად არის ადამიანი. რა ერთი ტარო სამი ლარი? ერთი ლარი. ტარო ლარი ისა ერთი ლარი სამი მომივიდო და იმაში სულ სამი ლარი მოგეცა. რა სამ მოგება რამდენები ამოხარ ჯერ ფოკუსებს ხო არ ატარებ მანქანას. აა გავამრავლე. ცირკში რომ ჩაყოფენ და ამოიღებენ ხოლმე. მაგდენი არ მაქონდა მე და. всё. ბონისოზე დამოიას. აი. ეხლა 80000 ეს არის მყარი. მთავარია მაცვარი იყოს მსხვილი. всё. ევა მგონდა. ხო და იმიტომ ეს უნდა გაჩვენო. ეს ნახე. ო ღმერთო, კატა. მოკლედ ეს არის სიმინდები. ასეთია. ეს კიტრი. პომიდორი, ეს არის ჩვენი კატა. ეს ყველის ქალი რომ მოდის წეროვანიდან იმან მოიტანა დღეს ძალიან გემრიელი და ტკბილია. ამით მინდა რომ გავაკეთო ისა ტყემალი და ამის გამო წავიდე ლიერ ბაზარში. ესეც იმ ქალმა მოიტანა და აი ეს ძიძაკაცი ბადრიჯანი წინა ყიდვის იყო. და აი ამაზე წავიდა, აი რა ვარ. ამან გზა წავიდა. აბა ეს მოუყანია. და ეს შავი ფირავი. ეს შენ არაფერი შენ არ გამოგეპაროს რა, აი არაფერი.